ჩამოყალიბდა რადიკალური მემარცხენე ორგანიზაცია წითელი ეშმაკუნები. მისი ლიდერი გახლავთ 25 წლის ლიდერი არის ქალბატონი დონარა კიწურაშვილი. ქალბატონი დონარა კიწურაშვილი გასცემს განკარგულებებს იმაზე, თუ სად წავა კონკრეტულად რომელი ნაციონალისტი და ფაშისტი ქართველი პოლიტიკოსი სახლს მიუვარდება, აწიოკებს და გააწითლებს მთლიანად საღებავში ეს ორგანიზაცია. ორგანიზაციის უჯრედები არიან ცალ-ცალკე. ჩვენ მითითებებს ვიღებ მხოლოდ დონარა კიწურაშვილისგან. ეს ჯგუფები ყველანი მოქმედებენ ცალ-ცალკე და ერთად. როდის რანაირად ღამით დღით ჩვენ თავს ვესხმით ნაცებს და არა მარტო ნაცებს, ყველა ფაშისტს, ყველა ნაციონალისტს, ყველა შოვინისტს, ყველა სექსისტს, ყველა კლასობრივ დამცირებას, ყველა კაპიტალისტს ვესხმით თავს და ვაწითლებთ ყველაფერს, რაც გასაწითლებელია. წითელი ეშმაკუნების გეშინოდენ. Ირაკი, ყვალინდელ აქციაზე გითხავ, მოდი ერთი ძალიან. ხო და შემოიწია. ხალბატონი დონარა, რასაც ხალბატონი დონარა.